მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars-ის ვიდეოს. როგორც ხედავთ, ანუ ეკაუნთი ახალი მაქვს. ანუ დამებლოკა ეკაუნთი და თავიდან გადმოვწერე და ესეთი ეკაუნთი მაქვს და მეგობრებო, წეღან შემოვედი, რომ ანუ ვიდეო გადამეღო და მიფიკის სტარდროპს დავაჭირე და დავაგდე ფენგი. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ფენგი ავიყვანოთ 20 რანგზე ვეცადოთ. ამისთვის დამეხმარება ჩემი და მიესალმე ხალხს. მოგესალმებით მეგობრებო, მე ანასტასია ვარ. ხო და მოკლედ არ გამოვდივარ და ვაწვევით play games. რომ ანუ ვეცდები რომ 20 რანგზე ავიყვანო, ხო? მე ხო და ბავშვებო, მე იცით როგორი სკინი დავაგდე. ხო, მე გიჟი მაგარი სკინი დაგდო და ანუ ნახეთ, რო დამთავრდება ვიდეო, კიდე გადავიღებთ, რო აი ეს ვარ მე გიგანტური, ხედავ? კარგი, წავიდა ფენგი. აი ესე ისრის. დაგეხმარო? ოხ, იგრევე მომკლეს, მა. ვის უყურებ? მე თუ ვიღაცას? შენ. აუ თუ წავაგებთ ბავშვებო არ დაგვცდინა. აუ არა, მოდი სოლოზე ჩავცოთ, ხო გავიდეთ. ხო. კაი, მოიცა, ეხა მორჩება თამაში და. ხო. დაგიბრუნდებით რა სოლო ისა დუოს ჩავცოთ, რომ მე და ჩემ და ვით. დავბრუნდით, ესე იგი, მოკლედ, მე ვარ ეხლა ეს. ხო, გავაძლიეროთ. კარგი, გაჯეტი მოდი ეს ვეყიდოთ. კიდე გავაძლიეროთ. ფული, ავიღო? ხო, კარგი, ეხა ჩავცოთ დუოს და გავიწყოთ თამაში. მარტო მინდა შენ. ხო, აი დუო ჩავთე, დარედევსო. წავიდა, უნდა ავიყვანოთ 20 რანგზე, იმედია ავიყვანთ 20 რანგზე. მაგარი ბროლები გყავდეს? όχι ხო მაგარი გყავთ და მაგარი ბროლები იქნება. კარგი. ან არ უნდა მყავდეს. წავიდა. განძი. მიდი, მიდი, ადი. აუ ეს რა გაჯეტია კი აღარ მახსოვს. უკან გაიხედე. უკან გაიხედე. ვერ ვხედავ რა არის. რა არის რა ხარ? ფენგი დიდი ხანი აღარ მყოლია. ერთხელ მყავდა მარტოს რა არის? აქეთ მოდი. რაღაც მაბოლებს ჩემი და. რა არის? ნახე ვიდაა? ვინ? გოგო, რატომ მომიყვანე? ეხლა მოვკვდებით, გამოდი ცოტა. კარგი, წამოდი. აუ, აქაც თან Brawl Stars-ის ვიდეოები ალბათ ბევრს მოგენატრათ. აუ, ეს მეც მყავს, რაღა მიწას რო თხრის ეს მეც მყავს. ხო, ცოტა ხანში ღამის ვიდეოც დაიდება. ანუ რაღაცას ვაკეთებთ ჯერ და ღამის ვიდეო დაიდება. და ჩემი და მეუნება რომ ისა რა ქვია, მე მომწონს ღამის ვიდეოები რო იღებო და მიყურებს ჩემი და ალი ჩემი გამომწერი. ჩემი და ჩემი გამომწერია. ვაიმე დედა! ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. მხარეს არის აქ. აუ! დაგვერხა. მოდი აქ. გაჯეტი, მოხვდა, მოხვდა, მიდი მოვწამლე, მოვწამლე აუ, რა ლოუზე არა და მოვწამლე, მაგრამ ეს რა ქვია, მიდი, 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 გაიქეცი, ცოტაც გაუძელი არ. არა. არა, წავაგეთ. Play games დააჭირე. ისე რო ხო? მიდი, play games დააჭირე. მესე მერე სართული რა. აუ, მე გადავები როგორც ავაგეთ. მაგრამ მე მგონი ძალიან კარგი. მგონი 20 რანგზე კი არა, 5 რანგზეც ვერ ავიტან. ავიყვან. კი. ვაიმე რა მაგარი ბროლები ყავთ. ცოტა ხან მაღლა არის. იცი ბავშვებო, სპაიკზე როგორი სკინი მაქვს? ხო, მერე განახებთ როგორი სკინი აქვს ჩემს. ანუ ისა რო იყო აგროვების, ხო იცით? ხო, ხმამაღლა რა არის? ჩემმა ძმამ და მეც მინდოდა რომ აი იყოს ესეთი სკინი და ჩემმა ძმამ მითხრა რომ ძალიან კაი სკინიო და მე გადავუხადე მადლობა. ხო და უკედი სკინი. ვახ, ვახ, გრომი და აქვს. კიდე აი ეს იცით ვარდისფერი გოგოს სკინი რო ეგეც დამიგდო ხო, ჩემმა ძმამ. სპაიკზე ბევრი სკინი აქვს ჩემს. ჩემმა ძმას კაი ხელი აქვს და კარგად მოვწამლე ისიც? ხო? ხო. ისეც მოვწამლე. ვაიმე ორ მხარეს არიან. ორ მხარეს? ვახ! ეს არის სულ აუ, გრომი მეს. სულ მაპი. ვახ! მოვკალი, მოვკალი. აუ, სუპერი ტყუილად ავხარჯე. სულ სულ გავიგეთ გოგო. აუ, კარგად მე კი ჭები ამა, კი ჭები. ის რა ქვია, გრომი მოვკალი და ეს ჩემ ადამ მოკლა, ყოჩახ. სამი ჯგუფი დავრჩი, ჩვენი და ვიღაცეები კიდე. Okay, challenge. წამო, ეს ახალი მაპია. აუ, ბოშებო, იცი, რაღაცა კამათელის მევლელი მყავს და კიდე მყავს, ანუ სკეიტბორდი როა, ხო იცი? გამოვდი გოგო, რა პარაკს მოეშვი ითამაშო. მიდი რა, აუ. დაგვერხ. სად გადიხარ? უკან გადი, უკან. გოგო, გადი იქით. მან იყავი, всё. ძალიან. არა. აუ! მიდი, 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 მიდი. დაიმალე რა ხო? არა, ვერ დავიმალებოდი, ჯანდაბა. ხო, აი სვიმები რაღაც. კაი, გამოდი. დასაჭერი გვაქვს რა, მგონი. ხო, დასაჭერი გვაქვს. აი მე არაფერი. ო! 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 რაღაცა არის! რაღაცა არის, მიდი! თვალი დახვიჭე, გიო. სანდი! სანდი! სანდი, ბიჭო! რა მე ყატავები სენდი! სენდი დავაგდე! არ მინდა სენდი. აუ, ტასიამ ვერაფერი, მაგრამ სენდი ბიჭო! ჩემთან რაღაცას მაჩვენე. ორი ბრავლერი დავაგდე ზედიზედ დღეს. ჩემსა. ორი ბრავლერი ზედიზედ დღეს ხო არ ხატაო? აი არა უშავს მე ხო არ მყავს. მე ხო მყავს ბევრი ბრავლერი. სენდი და ფენგი. ჯერ ფენგის, აუ მერე შემდეგ ვიდეოში სენდისაც ავიყვან ბევრ რანკაზე, მოდი. სხვა ბრავლერები. მიხადავებით, აუ რა მაგარია, სენდი დავაგდე და ფენგი მეგობრებო. სენდი მეც მინდოდა. რა ვქნა, ჩემი ბრალი არ არის. შემდეგ ვიდეოში სენდისაც გავტესტავ აუცილებლად. ამიტომ დალაიქეთ. აუ ღადაოთ რა მაგარი გამიხარდა სენდი და ფენგი ერთდროულად. რა ვიცი, ორივე. ნუ მეშვი. აუ იე! მიშველე დაინამაიკ. ოი, ისეთ გახარებული ვარ უკვე, რავი, თამაში აღარ მინდა. წამო, წამო, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. აუ, რა იყო? აუ, ჯანდაბა, გაიქეცი არა, წავაგეთ. კაი, მოდი სენდი, არა. სენდი აიღე და მე კიდე სხვა ბრავლერს ავიღებ. კარგი, სენდის ავიღებ ეხა მე. ფენგიზე არ გამოგვივიდა. ხო, ხედა გიო, ძალიან მაგარი ბრავლერები ყავთ და შეიძლება მე გითი ვითამაშო? რა, როგორც კიდე. რა ქნან ამ ვიდეოზე აუცილებლად? დალაიქონ ვიდეო და და გამომიწევთ არხი და გლიჯეთ მალე. გლიჯეთ რა იქ ლაიქი ხიეთ. ხიეთ ხო. ანუ წითელ subscribe-ს დააჭირეთ, რომ თეთრი გახდეს და გამოწერილი გექნებათ. მეგობრებო, ძალიან მოგწონთ ღამის ვიდეოები და ამიტომ რადგან ყველას მოსწონს, ისა რა ქვია, 200 ეპიზოდამდე, ანუ ბევრს გავაგრძელებ ღამის ვიდეოებს. თუ გინდათ რომ გავაგრძელოთ, გამოიწერეთ არხი. მე გავაგრძელო, თორე შენ არა. გავაგრძელოთ. გავაგრძელო. იმიტომ რომ მარტო მე ვაგრძელებ. ხო, აბა. ხო. ხო მოგწონს ღამის ვიდეოები რო დაიდება ჩემი? კი. კაი, ანუ ჩემთანაც მოსწონს. კარგი. მეგობრებო. კარგი, მოდი, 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 მოვიდნენ ჩესტი გავხსნათ. ბიჭი. ძალიან ძნია რა. ძინა რა, ძინა. ძალიან ჩაეძინებოდა ვერ. მეგობრებო, აი ჩემადამ სახელი არ იცოდა, სენდის ეძახდა მძინარას. მართლა ეგრე ეძახდა. მე კიდე ჩესტერს ვეძახი ჩესტის. ხო. მაინკრაფტიდან მოიგონე. აი ეს ვიდეო. ვაიმე! ვა! ეს თამაში მორჩება და დაგემშვიდობ. ეს თუ მოწავა, არა. ანუ ნუ მოკლედ, სულ ეს იყო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და კიდევ დაიდება ეხა Brawl Stars-ის ვიდეო, ხო? ხო გინდა? ხო, კი, მინდა, მინდა, მინდა. კარგი, გემშვიდობები ნახვამდის და დამშვიდობება დროებით. დროებით. დალაიქეთ. ხო. და ღამის ვიდეოებიც გაგრძელდება.